გამარჯობათ. გამარჯობათ. ჩემი სახელი დათო, თქვენი სახელი? სასიამოვნოა ისაკო. ისაკო, სასიამოვნოა. დიდი ხანია ცხოვრობთ თბილისში? კი. მაინც? დაახლოებით 15 წელი. 15 წელი. ძალიან კაი. და საიდან ბრძანდებით? ზუგდიდიდან. ზუგდიდი. მეგრელი, სასიამოვნოა. ძალიან კაი. და რა საქმიანობთ? მძღოლი ვარ ტივებზე. მძღოლი ხართ ტივებზე. ეს თქვენი ტივია? კი ბატონო. ვაუ, რა მაგარია. და რა მაინტერესებს, დიდი ხანია ამ საქმეში ხართ? დაახლოებით 1-5 წელი. 5 წელი. ძალიან კაი. და ეხლა სად ცხოვრობთ? ეხლა თბილისში თემქაზე. თემქაზე? თქვენი სახლია თუ ქირაობთ? ვქირაობთ. და თუ არა დამალვე, რამდენად ქირაობთ? 700. ლარი. ვაუ, ძალიან მაგარი ფასია და ძალიან მაგარი საქმე გაქვთ. და მაშინ, რა ქვია, ბოლო კითხვა. თქვენი ყველაზე საყვარელი ადგილი თბილისში? შარდენი. სადა? შარდენი. შარდენი. აქვე. დიდი მადლობა, გაიხარეთ. მაშინ მერე დავამატოთ თქვენი ვიდეო, როგორც გავიკატავებთ ტივზე. კარგით, გმადლობთ. გავიკატავებთ. კარგით. მაშინ რა ქვია, წავიდეთ თქვენ ტივზე, ხო? გავისეირნოთ. იბრძანდით. და მე სხვა გამოგვიყვანოთ. მე პირველი, მე მეორე. აბა ჩვენო, უნდა წამოდით, შევბრძანდით ყველა.